Nicolae, შენი შვილები, უფრო მეტად ახლა Cecilia, რომელიც შეიძლება მარტო დატოვო. Შენთან ერთად და თეკასთან ერთად უფრო კარგად იქცევიან თუ ცალკე რო არიან დატოვებული მარტო? Ისე რა მარტო რო არის და სხვა ბავშვებთან არა, ყოველთვის კარგად იქცევიან. Მაგრამ ისე რა, ის Cecilia-სთან ეს პრობლემა არ აქვს. Მე მგონი ორივე დროს კარგად. საერთოდ ჯამში ესე ამბობენ, რომ დედებთან უფრო სწორად იქცევიან ბავშვები, ვიდრე მარტო დატოვებული და მეც ჩემს თავზე გამომივლია ესეთი რაღაც, თუ სადმე დამიტოვებია რომ მივაკითხო, მე უბნებია რომ დედა რა გადასარევი შვილები ყავს და მე ცოტა ისე ვიყურები რომ ჩემთან რა აგიჟებთ მაშინ. აი ეს არის ისე შეიძლება ხომ დედები და ხო შემდეგ ბებია და ბაბუა უბნებიან ხოლმე რომ არ დაიჯერებ და სანამ შენ მოხვიდოდი ხმა ამისი არ გაგვიგია და მე რა ემართება ხო და რის იბრალია ეს ყველაფერი დარწმუნებული რომ ფსიქოლოგებს არ გამორჩებოდათ და ალბათ არის გარკვეული პასუხები ამ თემაზე და ამის შესახებ რა თქმა უნდა დღეს ხუთშაბათია და ვინისაუბრებს თორე ჩვენი თიკა წერეთელი რომელიც უკვე სტუდიაშია აბა თიკა მოგესალმებით მეგობრებო მარკა მინდა დაგამშვიდო რომ საშიში არაფერი აიმეში რომ შენი შვილები იქცევიან ცუდად შენთან იმიტომ რომ ესე იგი სანდო ადამიანი ხარ და უსაფრთხო გარემოა შენთან მაგრამ და მინდა თქვენ გკითხოთ თქვენ თუ გახსოვთ ვისთან იქცეოდით ყველაზე თავისუფლათან ყველაზე ცუდად თქვენ თვითონ ბებიასთან მე ბებიასთან ხო ბებია და როგორ იქცეოდით აი რა აი რასაც მე დაარბოდით ყუნაობდით ბავშვები თამაშობდით და რასაც გვინდოდა ვაკეთებდით ეს ბებია და ბაბუა ხო ზუსტად ის ადგილია სადაც აი ყველაფრის უფლება გაგანაცნაირად და ხო ყველაზე ესეთი ტკბილი სიტუაცია იქ იქნება შენთვის ძალიან კარგი. მე ყველაზე ცუდად აღმოჩნდა ხოლმე. მე აღმოჩნდა რომ დედასთან ვიგზეოდი ყველაზე ცუდად მე მახსოვს ბებიას და ბაბუას, რომლებიც ასევე ძალიან თბილები და მოსიყვარულები იყვნენ, მაგრამ იმათი ფრაზები რომ მოვიდა ეხა დედამისი და აურევს ეს უკვე იყო ხო ესეთი რაღაცები. სხვათა შორის ამერიკაში გამოქვეყნდა კვლევა და ამ კვლევაში თქვეს რომ ბავშვების 800% დედებთან იქცევა ყველაზე ცუდად ან ვიდრე სხვა და ოჯახის სხვა წევრებთან. ხა ეს ცოტა სადაო რა თქმა უნდა არის, მაგრამ 800% მომეწონა და ძალიან და არ შემეძლო არ აღმენიშნა. რეალურად ბავშვები ცუდად იქცევიან იმ ადამიანებთან, ვისთანაც თავს გრძნობენ მართლაც უსაფრთხოდ და იქცევიან ცუდად იქ, სადაც გასდით. აგერ ნიკოლოზ მათქვა ბებიასთან ვიქცევდი ყველაზე ცუდად. და ესე ცუდი მოქცევა ცოტა ისეთია, ზედმეტ თავისუფლებას აძლევს საკუთარ თავს. მაგრამ აი ამ ამიტომაც შეგვიძლია ჩვენ ჩავთვალოთ ერთგვარ კომპლიმენტად, რომ თუ ჩვენთან ცუდად იქცევა, ესე იგი უფრო მეტად გვენდობა. მანამდე მიზეზი ვნახოთ. კიდე ცუდი ქცევის ბავშვების არასასურველი ქცევის, მოდით ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის რომ კონკურენტულ გარემოში არის ბავშვი, მაგალითად არიან დედმამიშვილები, ბიძაშვილები, მამიდაშვილები და ასე შემდეგ და ბავშვი ცდილობს რომ მიიქციოს ყურადღება და ეს ყურადღება შეიძლება არასწორი გზებითაც იყოს, მთავარია მიზანი იყოს მიღწეული რომ ყურადღება მიიქციოს და მეორე არის როცა არ არის ჩარჩო და წესები. აღმოჩნდა რომ ბავშვებს ძალიან ჭირდებათ ჩარჩოები და წესები. და თუ არ დაუწესებ გარკვეულ ჩარჩოებს, მიგიყვანს იქამდე, სანამ არ დაუწესებ გარკვეულს და ამ დროს თურმე მაშინ ბავშვი გრძნობს თავს უსაფრთხოდ. ძალიან საინტერესო არის ესეც. და ეს ანუ ჩარჩოში მოძრაობს. ძალიან ხო ჩარჩოში, აი მე თავისუფლებაზეც როცა ვსაუბრობ და დამოუკიდებლობაზე, მაშინაც ვისაუბრე იმაზე რომ შიგნით ანუ გარკვეულ ჩარჩოში უნდა მისცე თავისუფლება. არჩევანის თავისუფლება, რაღაცა რაოდენობა, მაგალითად ტანსაცმელი აქედან აირჩევ. აი იქ გაქვს თავისუფლება, იმის გარეთ არ. აი ესეთი სხვადასხვა სახის ჩარჩოები უნდა არსებობდეს ლოიალური. ასევე მშობელი უნდა იყოს ავტორიტეტიო, ასე ამბობენ და ხა როგორ მივაღწიოთ ამ ავტორიტეტს? ხომ უნდა იყოს მზრუნველები, მეგობრულები, ყურადღებიანები, მაგრამ ასევე მტკიცები. ანუ ჩვენი სიტყვას უნდა ქონდეს ფასი. რასაც დავპირდებით, ის უნდა შევუსრულოთ. ეს ცოტა მუქარის მსგავსი იქნება თუ რაღაცა ისეთი სასიკეთო, რომელიც მას ძალიან მოსწონს, ყველაფერი უნდა შევუსრულოთ. მოკლედ და შესაბამისად ჩვენ მერე აუცილებლად გვექნება ფასი. მოკლედ ამასობაში მე მოვედი თქვენთან და მეც აღარ განვაგზობ, იმიტომ რომ ამ საქმის ექსპერტი იმყოფება ჩვენთან სანდა ჯეთელაშვილი. ნეიროფსიქოლოგი და ფსიქოდიაგნოზი ნოსტი ზანდა მოდი აი მოგვიყევი რატომ იქცევიან ბავშვები ცუდად ხო როგორც თქვით იმიტომ რომ გასდით მარტივ დრო დავიწყოთ იმიტომ რომ გასდით მაგრამ ეხა იცით რა არის ქცევა ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ქცევაზე როცა ვსაუბრობთ ხოლმე ბევრი მაგალითიც მოგყავს ამასთან და როგორც წესი ძალიან ბევრ თვითონ მშობლებიც კონკრეტიკას მოითხოვენ და ჩემი გამოცდილებით
ყველაზე დიდი ინტერესი მშობლების არის როგორ უნდა მართონ ბავშვის ქცევა და რატო იქცევიან ბავშვები ცუდად. მაგრამ პირველ რიგში იცით ჩვენ რა კითხვა უნდა დავსვათ, საერთოდ რა არის ცუდი ქცევა და რას ვეძახით ჩვენ ცუდ ქცევას და არასასურველ ქცევას. ქცევას ცუდს აქვს თავისი განმარტება. ხა ჩვენ ამას განვმარტავთ და ვამბობთ რომ არასასურველია და რთულია ქცევა, რომელიც ერთი რომ ან საფრთხეს უქმნის თავად ბავშვს და უსაფრთხო არ არის თავად ბავშვისთვის ან გარშემოყოფებისთვის, ან განვითარებაში უშლის ბავშვს ხელს. ან იმ წესებს და ნორმებს მნიშვნელოვნად ეწინააღმდეგება, რომელშიც ბავშვი ცხოვრობს. რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ძირითადად, ხო, დღეს, ეს არის ისეთი ქცევები, რომლებიც უმეტესწილად მშობლისთვის არის ხოლმე შემაწუხებელი და ისეთ რამეებსაც ვეძახით ხოლმე ჩვენ ცუდ ქცევას და არასასურველს, რაც რეალურად ბევრსაც არაფერს არაფუჭებს და შეიძლება ბავშვს საერთოდაც განვითარებაში ეხმარებოდეს. მაგალითად წყალი რო გადაისხა, მაგალითად ჭიქა რო გატეხა და ამით დაინტერესდა, მაგალითად რაღაცები რო გამოჭრა, რისი გამოჭრაც არ შეიძლება და კერძოდ არ კედელზე დახატა. კედელზე დახატა. ეს რაღაცები სხვადასხვა ასაკში კიდე ამ ქცევას სხვადასხვა გვარი შეფასება სჭირდება, როგორც არასასურველი. არა, რა თქმა უნდა, უფლება არ უნდა მივცეთ, მაგრამ რაღაცა სხვა უნდა შევთავაზოთ, რისი დაჭრაც შეიძლება. ეხა ეს სასურველ ქცევათ ცხადია ვერ ჩაითვლება, მაგრამ ნახეთ რისი თქმა მინდა და რითი მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. ქცევას ყოველთვის აქვს მიზანი. ქცევას ნებისმიერ ასაკში ადამიანი და განსაკუთრებით ბავშვობაში ყოველთვის ახორციელებს გარკვეული მიზნით. რა შეიძლება რომ ეს მიზანი შესაძლოა იყოს ყურადღების მიჩენა. კი ბატონო, ეს არის ან ყურადღების მიქცევა, ან რაღაც ინტერესის დაკმაყოფილება, ან ეს არის აღმოჩენა, ან სასურველის მიღება, ან არასასურველისთვის თავის არიდება, ან ბევრი სხვა რამე, მაგრამ მიზნის გარეშე ქცევა არ ხორცს. არჭამს არ მეცადინებს, რა მიზანი აქვს ამ ორთავარი საკითხს? ხო, რატო არჭამს? აი რატო. და რაღაცა არ უყვარს და რაღაცა არ სწავლოს. მოდით ახლა შევხედოთ მაგას, რა არაფერს არ ჭამს საერთოდ? მე იშვიათად ვინა? სულ შეიძლება ბავშვი ფრიშჭამდეს. სულ შეიძლება ბავშვი ტკბილს ჭამდეს, თუ კი სულ ტკბილს აჭმევენ. ნახეთ რა ხდება. როგორც წესი ბავშვი არ ჭამს წვნიანს, მაგრამ შობელი ღელავს რომ წვნიანს არ ჭამს და ამიტომ ეუბნება რომ მაშინ სხვას რაც შეჭამ. მე ეს ბავშვი ჭამს ტკბილეულს. ჭამიდან ჭამაში ამ ტკბილეულების სმუსნით ეს ბავშვი თავის რაღაცა შემშელის მოთხოვნილებას იკმაყოფილებს და იმ შენს წვნიანს აღარ შეჭამს. მიზანი რა არის? წვნიანს თავი ავარიდე და სასურველი ანუ ტკბილეული. ანუ ალტერნატივა არ უნდა შევთავაზოთ ამ დროს. არა. თუ კი მე ვამბობ რომ წვნიანი უნდა ჭამას, ალტერნატივა, აი თქვენ თქვით რომ ავტორიტეტი უნდა იყოს მშობელი და მე ბოლოს თქვი რომ აი თუ ყველაფერს შევასრულებ. არა, ჩემს სიტყვას თუ შევასრულებ და თუ ჩემს დაწესებულ წესებს შევასრულებ, მაშინ ვიქნები ავტორიტეტი და არც ერთ შემთხვევაში, მაშინ თუ რაც ბავშვს უნდა, ყოველთვის იმას შევასრულებ. კი, ჩვენ უნდა იყოს. კი, საკუთარ გადაწყვეტილებებში თუ ბავშვი არ მეცადინეობს, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რატო არ მეცადინეობს, რატო არ აქვს მეცადინეობის ინტერესი და мотиваცია. იქნებ საერთოდაც უჭირს ეს მეცადინეობა და მისთვის ეს არის ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგი და არ უნდა ისაკეთოს რაც მისთვის ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგი. როგორც წესი ჩვენ ვთქვით რომ ზარმაცია და ჩვენ კიდე ფსიქოლოგები ვამბობთ რომ სიზარმაცა ბავშვს როგორც წესი დიდად არახასიათებს. უბრალოდ არსებობს мотиваცია დაკარგულების და არა ზარმაცია. ამ შემთხვევაში ძალიან საგულისხმოა ორი მშობლის დრამატურგიული ფუნქცია, ხო? ერთი არის აი ის რაც თიკამ თქვა და რასაც თქვენ საეთახმა და მეორე ხალი მეცადინება მომა და ვერა გააკეთე მომა და აი აქ და მე მიდის ამ ორ შორის ნუ მე მოკრძალავდა შეხედულებას და ასე შემდეგ, ხო? და თუ იქ წყვილი დაშორებული ან რაღაცა დაძაბულობა, იქ უკვე ავტორიტეტის ნგრევა მიდის. სამწუხაროდ ეს ძალიან ცუდია და უკვე ბავშვი ან იბნევა, ან ერთ-ერთი მშობელი, რომელიც ჯაბნის, უნერგავს, რომ ის არ არის ავტორიტეტი. აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს? ხო, ეს ძალიან ძიმე შემთხვევა, განსაკუთრებით ოჯახების დაშორების შემთხვევაში, როდესაც ამას მეორე მშობელი რატო აკეთებს, როცა ერთი რაღაცას კრძალავს და მეორე ამის უფლებას აძლევს. იმას ეჯინება. ან იმას ეჯინება, ან ცდილობს, რომ ბავშვი რაღაცნაირად თავის მხარეს გადმოიბიროს, რაღაცნაირად ერთად გაერთიანდნენ ამ ქცევასაც. მშობელი ესე რატო იქცევა? აქვს თავისი მიზანი და აქვს თავისი მიზეზი. ეს ახლა ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ რა სიტუაციაც აღწერეთ, ოჯახის გაყრას რო თავი დავანებოთ, ეს არის არათანმიმდევრული მიდგომა ბავშვთან და როდესაც არათანმიმდევრულია მიდგომა, ანუ ერთი მშობელი სხვას ამბობს და შედეგი როგორ არ იქნება? უბრალოდ შედეგი ზუსტად ის არის, რომ ეს ბავშვი ირჩევს იმ მშობელს და იმ მშობლის წესებს, რომელიც თვითონ აწყობს იმ და ძალიანაც ჭკვიანია. ჩვენ ან იბნევა და ხდება საეწავიდეს. ნახეთ, აკრძალვას საერთოდ რა მიზანი აქვს? ჩვენ ბავშვს რაღაცას რატო ვუკრძალოს? ჩვენ რატო ვამბობთ, რომ რაღაცა ქცევა არის ცუდი? იმიტომ რომ ბავშვი არ გვიყვარს?
Imitam rom bavs vasstavlit, ra aris stori sakcieli da ra aris stori sakcieli. Chemi erti mshobelit avtoritetia da meore mshobelit avtoritetia. Erti meubneba ro es kceva aris tsudi, meore meubneba ro ehara gavigome. Nakhit me ras vigeb ert mshobels upro movtsonvar, meore supro ar movtsonvar. Ames ubralot es aghizianebs, tar es tsudi kceva ki ara ari. Da chven tan qvelaze khshirat itsit ra ari es chota disfunktsiuri mshoblebi, romlebits ampopen ro ai ra gavageto. Veubnebi, ares, mister Azre, argad, itsis, qualafe, itsis, ro, unda imitsadinas, da itsis, ro, tsulian, mara ares, mister, ra gavageto. Es ari mshobeli, romelis verumklavdeba, bavshs da mtel pasukhis mgeblobas, akisrebs bavshs, an 6 tslisas, an 4 tslisas, an 2 tslisas, da mere bavshs gamodis tsudi da mshobeli ak satari mshobis roli. Interesa, rotsa tkuentan modian mshoblebi, aseti chivilebi, da i dghadavalebas adzlevt mshoblebs. Trebuie să roșenești una mieci, da gușin amistuiți șenești una armigiția. Ceva să aux context, ai să ne macam de mi-o, ai să ți-i tuari da valeba atica. Ceva să ovel tu, aux context, romul și ce este ceva horțial de pa. Pauși mați vreți în arțoeba, ma gram magazie și țveba, ho, ai să ori scoată scoa contextia. Mați vreți în roțoeba ce mi reacție schvari, magazie în roțoeba ce mi reacție schvari. Rato, imităm rom contexti, pauși să-ți carna, ho, să-ți gormo ixes, da ițoeb straga. Ați avut un șobel sat, un șobel scoane, era dicția, și s-a bamizat. Am văzut mai knep arici, s-a sahl și roșeile, bă, zirs dat ola, magazie, și arșeile. Ici trat o marici, si mit omrom zirs gazolis, kceva, bauș mizans, asrule binems. Misi mizaniari s-a tamașos miheba, zirs ro gazua s-a tamașo miro, și s-a bamizat, e kceva arga creb. E hara ce e pe tava? E ba, bodi și pa, ce a gekit hebiru, ce a zirs gazua, ba, raund au knat. Rudat, ba, magazie, și samove, dida, romor ce mi trebuie să da meci, etc. Mi povem tu arăta visați gândă că nu da, nu ți-a mocta, da, nu da. Nu chiar gheru ghi povat. Ara, i cu... Ai rău, da, nu da, da, va ignoră, tași să văd. Ai zus. Se mi-a smartă. Ești tot fi, rog, e o să și ac, e to zir si portrielu, să ce rău, e spăla peri. Mi, ora e normal uri, e, ho? Mi-ți magas gheu bine. Ara, boxes, adam, e spăla peri, a tot normal uri. Da, mașin și nici una s-ar vadzleu, da, magazia și rățuleba, da, vadzleu, e problema, să sahl shunda chakres es kceva da mere chakreba da gogor unda chavakrot es kceva es kceva unda daignortes kceva romelits minda ro gakres is shedegi ar unda moutanos bavs sam kcevam ra shedegits muaps da i ra sitqebs veubnebit aset dros ignorirebis dros bavs araper sar veubne ignorireba kinda tsvela zis gatsova ar khis chven tu kiv saubrobt kcevis martvaze cinas tsar unda arsebobdes tsesebi im tsutshi ro ragatsa moxteba mashin ki ara da mashin ki ar viqeb gamos ara cinas tsar Bobșrot, cabileus, trisam monacoci, arčant, trisam monacoci, șen, mecadine. Dilistin, auțile bladi, hehau cabileps, dilit, auțile bladi, tegebir vasace, rososcola și arta gaguiandes, ragaceps, esevac, etept, amts, esevac, când vera vin verga saulit, garetan, vela, ujax, sau stavisi cultura, tavisi norme, bida, tavisi cesebi. Mi, vircert ujax, verga saulit, șuilira cesebi, unda axartos, camorit schuliaho, es cesebi, pauș, unda ismodes, cinescar. Da bauși mă unda iți-odez, ro amț esis darhvevis șem tchvevași, is sasurvels vermiros, nechec sankcii evzec, bauși tu elopare, ca vizine zar, amas i citrogor vaketeb, dilit vaketeb, șu adres vaketeb, an sagamas ro cairtat zhed vartav tamashopt, tamash tamashi vaketeb, asak zgaacnia. Sada cu eubnubi ro, čvin sa tamashuevs arvam turevt. Să tămășoasă unde mă vuarăt. Tu davam turat să tămășoasă dacă șemă de sancție. Sancția și le băi găzră vermire pe hal să tămășoasă, roi să tămășoasă ce amă gărtmeva, ro tehnica stan verda gde biro mizo și verce ahoa israți băușu istuiz mișnolovanie, e sunda ce amă ești văs ha? Tu ki băușu amț es, are, ho, es ari mulț es rige buli gare, mă să dați băușu mă ține zăr, amă zic, iar veci hupe, vi cați o amăs, tamăș, tamăș, e tu ești dauțe, e ari cesi, da amț es es sancția mă cueva. Tu ki es cesi, irgveva, ai
აი ამ ბავშვს ამ სანქციებს ვახსენებ, მაგრამ იგნორირება არის სრული უმოქმედობა ბავშვის გარკვეული ქცევის მიმართ. ამ დროს ბავშვი სესილია მაღაზიაში წავიდა მამა, დედა. არა, არ უნდა წავიდეს, იქვე უნდა ვიდგე, მაგრამ ამ დროს ან ტელეფონში ვიყურები, ან ვიღაცა სხვას ვესაუბრები ბავშვის სანქციებს სრულად ვაიმორებ. პირველი დაწოლა და უკანასკნელი მოხდა მაღაზიაში, სახლში არ დაწოლილა. მე რატომღაც მივხვდი, რომ ესე უნდა მექნა და შევტრიალდი და დავიწყე არჩევა რაღაც პროდუქტების, მაგრამ გარემოცვა იყო ისეთი გამაღიზიანებელი, იმიტომ რომ ჯერ ისედაც მიცნეს. მე რო მიაგდო შვილი და თვითონ მაწონს არჩევს და აი ამან შემსკუდა. ამან შემსკუდა. მაგრამ მე ვუყიდი იციან. კი, ეგიციან. მე შეიძლება არასოდეს. ნებისმიერი მშობელი ნიკა ზუსტად მაგას იტყვის, რომ მე კი ვაიგნორებ ამ ბავშვის ქცევას მაღაზიაში რო წვება და მე კი ვიცი რომ ქუჩაში უნდა იტიროს, მაგრამ ერთი რო ხალხის მრცხვენია, მეორე რო მე რო ვაიგნორებ ხვები არ მაწდიან, რომ ეს ქცევა დაიგნორდეს. ბებია ბაბუ არის ეგეთ როლში ყოველთვის, რომ დედა მოიწვია იყოს ეგეთ როლში. იცით რა არის, თქვენ თქვით, რომ ვისთან იქცევიან ბავშვები ცუდად. ბავშვები ცუდად იქცევიან. არ არის აუცილებელი დედას და მე არ ვიცი ეს რა კლება იყოს იმათლის საინტერესო ციფრი მეწონა, მაგრამ გადასარევი, ალბათ რაღაცა ცოტა იხუმრეს, მაგრამ იცით რა, არ არის აუცილებელი ეს იყოს აუცილებლად დედა, ან აუცილებლად мама, ან აუცილებლად ბიძა, ან დეიდა, ან ბებია ბაბუა. ესეც ცოტა მითია. ვისთანაც ბავშვის ქცევა მას მიზანს მიაღწევინებს, იმასთან იქცევა ბავშვი და ეს სხვათა შორის ცუდად მოქცე. ბავშვისთვის ეს ცუდი ქცევა არ არის, მეგობრებო, რა. ცოტა ხა ბავშვის თვალით შევხედოთ რაღაცას. ბავშვისთვის ეს არ არის ცუდი ქცევა. ბავშვისთვის ეს არის ქცევა, რომელიც მის სასურველს მიმაღებინებს და წვნიანს თავიდან ამარიდებს და ქცევა, რომელიც სასურველს ვერ მიმაღებინებს და ეს წვნიანი მაშინ უნდა ჭამოს. და ზანდა ამ ქცევის სწავლასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია თვითკონტროლი ვასწავლოთ ბავშვებს ხო ასე. აი ეგ როგორ. ჩვენ რო ვლაპარაკობთ წესებზე და ჩარჩოებზე, წესის და ჩარჩოს ფუნქცია არის რამდენიმე. და ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ბავშვს რაღაცა სოციალიზაციაში ვეხმარები და რაღაც წესებს ავათვისებინებ, რაც გარკვეულ სიტუაციაში და გარკვეულ კულტურაში მისაღებია და მას ეხმარება ეს მეგობრის შეძენაში, ავტორიტეტთან მოქცევაში. მარტო ეს არ არის მიზანი. მიზანი არის ზუსტად ის, რომ რაღაცა საჭიროების და მოთხოვნილების გადავადებას ბავშვს რო ვასწავლე, რომ ვეუბნები, რომ ახლა არ შეიძლება და შეიძლება ერთ საათში, რომ ვეუბნები, რომ ჯერ უნდა იმეცადინო და მერე უნდა უყურო რაღაც ვიდეოს, ამით ბავშვი სწავლობს თვითკონტროლს და საკუთარი თავის მართვას და ამასაც ძალიან ადრეული ასაკიდან აკეთებენ განვითარებულ ქვეყნებში. ამშობლებ წლინახევრიდან უკვე ვიწყებთ ჩვენ მცირე დროით რაღაცა მოთხოვნილებების გადავადებას. ძალიან მცირე დროით, ეს შეიძლება იყოს 2 წუთით დავიწყოთ ჩვენ და მერე გავზარდოთ ეს უკვე სასკოლო ასაკში უფრო დიდზე. და ბოლო შეკითხვა მაქვს. უბრალოდ იცით რა არის თიკა, ეს ძალიან მინდა რომ თქვა რა კი თვითკონტროლი ვახსენეთ. აი ჩვენ რომ ვთქვით რომ არასასურველია ქცევა, რომელიც ბავშვს განვითარებაში უშლის ხელს, აი ეს არის ზუსტად ბავშვს რომელსაც თვითკონტროლი არ აქვს და საკუთარი თავის მართვა არ შეუძლია. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რომ ეს ბავშვი დაждდება გაკვეთილზე? სანამ კითხვას მას არ დაუსვამენ, მანამ პასუხს არ წამოიძახებს. თანატოლს დააცდის რომ პასუხი გასცეს, რომ მოშივდება, მაშინვე საჭმელად არ გავარდება და მერე უკვე სამსახურში რომ რაღაცა მოითმინო და ვიღაცაც მოითმინო და ასე შემდეგ. ხო, ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში უნდა იყოს. ჩემი მოსაწმენი ძალიან აუცილებელი. ძალიან დიდი მადლობა ზანდა ჩეჩელაშვილი იყო ჩვენი თანასტუმრად და ხადა ასევე მე კიდე ზანდასგან ძალიან კარგი რა სავარჯიშო ვისწავლე, მშობლებს ის ვერ მოვასწარეთ ამის თქმა და მე გეტყვით რომ როდესაც ეხა სახში მიხვალ და ბავშვებთან ურთიერთობა გეკრიბა, ჩამოწერეთ რა რამდენჯერ მიეცით ბავშვს ნიშნოთ დღის განმავლობაში, რამდენჯერ შეაკეთეთ და რისთვის შეაკეთეთ და ამის შემდეგ მე შეგიძლიათ შეაფასოთ თქვენი შვილის ქცევა. მე გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. კარგად, ამის შემდეგ დაგიბრუნდები და დავდებით.